დეველოპერები არის თან პროექტით და ეს არის ჩვენი კომპანია, მოგეხსენებათ მართალი. აი ქალაქში, ანუ ჩვენი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ყოველწლიურად სხვადასხვა მიმართულებით ახორციელებს სტუდენტურ პროექტებს. მისია 2018 არის პროექტი მარკეტინგსა და PR-ში. ყველა მსურველს ჰქონდა შესაძლებლობა გამოეგზავნა თავის ნაშრომი. ჩვენ ვთავაზობთ, რომ გახდნენ კომპანიის ვირტუალური PR-ი და მარკეტინგის მენეჯერები და შექმნან ნაშრომები. პირველ ტურში ჩვენ შევთავაზეთ თბილისის ტურის მოწყობა, ან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ტურის მოწყობა, ხოლო მეორე ტურში გადაინაცვლა ხუთმა გუნდმა. დღეს ვიმყოფებით დირში სტუმრად და სწორედ დირსის დავალება მიიღეს მათ ექნებათ ერთი თვე ამ დავალების შესასრულებლად. ერთი თვის თავზე ჟიურის წინაშე წარდგებიან პრეზენტაციები, ჩვენ გამოვალენ სამ გამარჯვებულს და მათზე განაწილდება 5000 საპრიზო ფონდი. 5000 ლარის ოდენობით. ძალიან საინტერესო პროექტები შემოვიდა პირველ ტურში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მეორე ტურშიც მაქსიმალურ კრეატივს გამოავლენენ ჩვენი სტუდენტები და ყოველას, ვინც იღებს ხოლმე მონაწილეობას მსგავს პროექტში, აქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა იმის, რომ გაეცნოს კომპანიის შიდა სამზარეულოს, დასაქმდეს, ან დასაქმების პერსპექტივა გაზარდოს და ამასთან ერთად მიიღოს ფულადი პრემია და საჩუქრები. კომპანია Air Georgia Dirsi თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პარტნიორია. ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა მიმართულებით, ერთი ეს არის სტაჟირების პროგრამა და ჩვენთან წარმატებით გადიან სტაჟირება სტუდენტები კომპანიის სხვადასხვა მიმართულებაში და დღევანდელი დღე კი ემსახურებოდა იმ ფაქტს, რომ კომპანია Air Georgia Dirsi არის მისია 2018-ის პარტნიორი და ჩვენ დღეს გვეწივნენ სტუდენტები, სწორედ მათ მივეცით დავალება, ფინალური დავალება. ეს ეხებოდა დირსის ზაფხულის ქალაქის კონცეფცია. მოამრავ ღონისძიებას გვეკმაოთ ზაფხულში დირში და გვინდა ძალიან, რომ მათი კრეატიული იდეები მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით. ასევე პირდებით სტუდენტებს, რომ ამ პროექტში მონაწილეობა ჩვენი პარტნიორებით იქნება ძალიან საინტერესო. ძალიან გვინდა, რომ მაქსიმალურად პროდუქტიული იყოს მათთვის და საინტერესო სემინარებს დავგეგმავთ ამ პროექტის განმავლობაში. თითოეული სტუდენტისთვის აღნიშნული პროექტი მისი არის ძალიან კარგი შანსი და შესაძლებლობა, რომ გამოავლინონ საკუთარი იდეები, გაიღრმავონ ცოდნა და გამოცდილება, რაც მთავარია პრაქტიკული თვალსაზრისით. და ეს იდეები მოარგონ კონკრეტულად დირსის პოპულარიზაციის კონცეფციას და რა თქმა უნდა, ეს თითოეული სტუდენტისთვის არის ძალიან კარგი გამოცდილება და ძალიან საინტერესო პრაქტიკული ცოდნის მიღების შანსი.